ამფუთებში ამფუთიდან წამოიღო მთლიანი სახურავი და ხალხი ამოყოლილი თუარცები.
მოყოლებული. გადით აქეთ ზემოდან არ გადმოვარდეთ. როგორც შემთხვევით ახე, დაშავებულია ორი ადამიანი, გონზი არ იმყოფება არც ერთ. აი ამ ფინიდან წამოვიდა ორი სახურავი. მთელი სახურავი. სასტრაფო არ ჩანს აბანბაც. მილიმეტრებში ავსი მთელ სახურავს. ხა როგორ ჩანს ხალხი ამოყოლილ ჯეჯორობით ორია ნაპოვნი. ხალხი როგორ ჩანს გადაყვანილია თუ არ ვცდები. კი, გადაყვანილები არიან. აი ამ შენობიდან მთელი სახურავი წამოვიდა და დაეცა პირდაპირ TBC ბანკის შენობას. TBC ბანკის შენობასთან ყოფ ხალხს. მეც მაგუშველა როგორც ინფორმაცია ვცხადდება ორ დაშავებულზე ვიდეოში კარგად ჩანს. მილიმეტრებით აუსტით ჩვენს იმყოფებით. აი აქეთ გადმოვაკელებ ხო? საშინელი კარია. აი მთელი ამ შენობის სახურავი წარმოიდგინეთ და აი ხედავთ კადრებში. აი იქ იმყოფებოდით ჩვენ იმ სახურავთან, ეს სახურავია აი ამ შენობის. აი ხედავთ დაზიანებულ მანქანას. სამწუხაროდ იქეთ ხარეს არ გიშვებენ, ის შეიძლება რომ გადმოვარდეს რამე.
რამდენიმე სასწრაფო დახმარების ავტომობილია მობილიზებული. იქ და ისახურავი წამოიღო ამ შენობიდან. და მე ხეზე დაეცა ის. ხო და ხალხიც მოყვა, აი მთლიანი სახურავი ნახევარი ამ შენობის წამოვიდა აი. ხე აქ დავარდა. კი, აი იქ იმ სახურავშია მოყოლილი. შევეცდები გადავიდე. პირველად სამედიცინო დახმარებას უწევენ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცელდება ინფორმაცია მხოლოდ ორ დაზარალებულზე. ეი ჩოჩე, ცოტა ხალხო. ჯერჯერობით უგონო მდგომარეობაში ადამიანი. იციცია, უნდა მოკლას ამის გარდახურვის დიდი. მეორე ჯერკნა უკვე ნაბოზარმა ამდენი ფული გადაიხადა. არასოდა გარდახურვა. ერთი რეფერანსი. მოდის მანქანა პირველი ვარ. მოვიდა. ხოლო თავის ტრავმა აქვს მიღებული, ჭრილობა არ ფიქსირდება, როგორც მედიკოსები ამბობენ. დახუნო ნორმალურად ყველაფერი ასეს გააკეთები ინტესიელა. გამოდე კრიშა დიესა. ამ ნე. ყველა რა გადავიდა. გამოვარ დაოჯერი არ ვიცი ყველა ეს საკურავი. საკურავი გადავარ. გავლე გარშა მე ვიდა. ხი, რუსების ამბავი ისმია. ხალხი მოიწონა. ელა, ოუ.
დაშავდა რაც დავიწყე. ორი დაშავდა. მანამდე სამაშველო მქვა რო არ არიან დაშავებული. აი საქმე წადის. აი ეს ამსახურავის ნახევარი მთლიანად ჩამოიღოდა. აქ. აი იმ ადგილზე გდია ეხაც. იმ ადგილზე აი. მეგობრებო, ბოდიშნული კი ჩემი ემოციურობისთვის უბრალოდ მილიმეტრებით აქვსა ჩვენაც სახურავ. მეგონ შეგიძლია გადაახვიოთ და ნახოთ კადრები. სახურავს ეს სახურავი ისე მომენტამ მოვარდა. აი სულში მოჭრა.
ყველა ლენს მიხმა გადმოგაშვეს და მეც კენჩვი და როგორც ჩართვით.